Sagamumshvi dobisa es imedi live-ia Georgi Putkarazesdan da Magdani Kashvilitan ertad. Gamarjoba, mtavarambebs giqobit ise rogorc aravis khva. Saakashvilis globaluri taqlitobis akhali mtkitsebulebebi gamoqveqda paras morigi masala da is tvelze skandaluria. Meore dghia mavlenebi ise vitardeba Evroparlamentma shesadzloa Qatar Gate-is skandalis shemdeg Misha Gate-i miigos, radgan ambis mashtabi upro da upro shemashpotebel sakhes igebs. Masalebi CNN-is, Reuters-is, Guardian-isa da sva tsnobili media საშუალებებისთვის სტატიები, სადაც ამტკიცებდნენ, რომ სააკაშვილი დასავლეთის დიდი მოკავშირე და კრემლის მწვავე კრიტიკოსია, რომ მისი ლიდერობით რეგიონში ჯერ არ ნახული დემოკრატიული რეფორმები განხორციელდა. Პუბლიკაცია New York Sun-ში, სადაც წერია, რომ მსოფლიოს წამყვანი სამედიცინო ექსპერტების აზრით სააკაშვილი აწამეს და შესაძლოა საქართველოს მთავრობა მოწამლა კიდეც. Პოლიტიკოში გამოქვეყნებული წერილი სათაურით „მე ვარ პოლიტპატიმარი საქართველოში და მე ვკვდები“. Ეს მხოლოდ მცირე ჩამონათვალია იმ მედია პროდუქტებისა, რომელთა დამზადებაც და განთავსებაც სააკაშვილის ოჯახმა ამერიკულ ლობისტურ კომპანია GP International-ს დაუკვეთა. შეერთებული შტატების იუსტიციის დეპარტამენტის ახალი დოკუმენტი 2023 წლის 28 თებერვლით არის დათარიღებული და ის რელიზების, სტატიების, მათი ადრესატი მედია საშუალებების სრულ ჩამონათვალს მოიცავს, ასევე დეტალურ ხარჯთაღრიცხვას ათობით $1000, რომლის წყალობითაც იყიდა ვივამედის პაციენტმა დასავლური მედიის ყურადღება. Mas შემდეგ რაც საიდუმლოს ფარდა ეხადა და ამერიკული დოკუმენტები გასაჯაროვდა სააკაშვილი აგრესიას ვერ მალავს. Პირველი სამიზნე რა თქმა უნდა ტელეკომპანია იმედი იყო, როგორ გავბედეთ ქართული სახელმწიფოს შემქმნელის დედას ამ თემაზე რომ ვკითხეთ. Სააკაშვილი ტრადიციულად აგრესიულ ფორმაშია, ბრას ვერ იმორჩილებს, თუ რატომ არ ადანაშაულებენ მას და მისი ოჯახის წევრებს ანტისახელმწიფოებრივ ქმედებებში. თავად გიული ალასანია 100 წლის წინანდელ ამბავს უწოდებს ბოლო თვეებში მისი ოჯახის მიერ სახელმწიფოს დაზიანების პროცესს და სხვა კომენტარს თავს არიდებს. Ბოლო დღეებში გასაჯაროვებულმა დოკუმენტებმა სახელისუფლებო გუნდი დაარწმუნა, რომ ეგრეთ წოდებული Qatar Gate-ის სკანდალის დროსაც ზუსტად იგივე მეთოდები იყო გამოყენებული, რაც სააკაშვილის შემთხვევაში. Და მთავარი, ამ დოკუმენტებმა მთლიანად გააშიშვლა რადიკალური ოპოზიციის რეალური ზრახვები. სააკაშვილი, ნაცმოძრაობა და მათი დავალების მიმცემები ოფიციალური ლობისტების მეშვეობითაც კი საქართველოს დასანქცირებაზე მუშაობდნენ და ლობისტები უწერდნენ ევროპარლამენტარებს საქართველოს საწინააღმდეგო რეზოლუციის ტექსტებს. ყველა ქმედებით, რომელიც უკვე მტკიცებულებებით უთხო არა დასტურდება, ცდილობენ საქართველოს საერთაშორისო რეპუტაციის განადგურებას, რითაც მოცემულ დროს განსაკუთრებით მტრობენ ქვეყნის ევროპულ მომავალს, წერს მამუკა მდინარაძე. ამერიკიდან მოვლენილი ასეთი რისკვის ფონზე რადიკალებში ბრძოლა ლიდერობისთვის ჯუნგლის კანონით გრძელდება. ნაცმოძრაობის მრავალჯერ დაყოფილ და ფართოდ გაშლილ ჯგუფებში პროცესებს სხვადასხვა კლანის ინტერესები მართავს. შავი ფულის და გავლენების პირამიდაზე აცოცების ამბიცია კი ბევრს აქვს. ამ მომენტისთვის სახეზეა პრემიერობის რამდენიმე კანდიდატი. ნაციონალები ჯერ გაერთიანებული ოპოზიციის მომავალი მთავრობის მეთაურად ამომრჩეველ სააკაშვილს თავაზობდნენ, მის მოქალაქეობაზე თვალის დახუჭვით. შემდეგ სასწორი ვაშადისკენ გადაიხარა, როგორც კონსოლიდაციის შესაძლო წერტილისკენ, თუმცა მოქმედი პარტიული ბოსების სკეზერაშვილ მერაბიშვილის ახალმა მედიუმმა თაკო ჩარკვიანმა ისიც თქვა, ვაშადის ლიდერულ თვისებებს დიდი ხანია მაღალ შეფასებას ვაძლევ, მაგრამ ხაბეიშვილიც არ არის ცუდი ტიპი, საკმაოდ კერკეტი გამოდგაო. ამასობაში ძლიერდება რადიკალების უკრაინული ფლანგი, აი ამ კლანის ბელადად არახა მიაყალიბდება, რომელმაც უკვე სააკაშვილის თავისუფლებისთვის ბრძოლაც და საქართველოს საერთაშორისო იმიჯის დისკრედიტაციაც თბილისის ოფისისგან დამოუკიდებლად დაიწყო და პარტიას დღის წესრიგს ნამდვილად არ უთანხმებს. კიევიდან მოქმედ რუხ კარდინალს მიეკედლა შეწყალებული ნიკა გვარამიაც. ახლა ისიც აცხადებს ამბიციას ლიდერობაზე, პრემიერობის კანდიდატობაზე, ან უბრალოდ არაფორმალური გავლენის მოპოვებაზე. ამბობს, რომ ნებისმიერ ფორმატში ეცდება ქართულ პოლიტიკაში ახალი სახეების ჩააბას, მათ შორის უკრაინული პოლიტიკური ლანდშაფტიდან. ამასობაში ხაბეიშვილმა ირბინა და ბოლოს ვაშაძეს დაეწია. Ამბის მორალი ასეთია, როდესაც სარბენ ბილიკზე ერთ ადგილას დარბიხარ, წინ ვერ წახვალ. ამიტომაც ჟანრის წესები დაცულია და ვაშაძე და ხაბეიშვილი ერთიანდებიან, თუმცა ამ შემთხვევაში შეკრებითობის პრინციპი ვერ იმოქმედებს და 1+1 მაინც 1 დარჩება, რადგან ხაბეიშვილის და ვაშაძეც ისედაც ერთ მთლიანობა დაღიქმებოდა საზოგადოებაში. ეგრეთ წოდებული გამარჯვების ცენტრს ჯერჯერობით არც ერთი საპარლამენტო პარტია არ შეუერთდება და თავს იკავებს
მათთან კომუნიკაციისგან, რადგან ყველამ კარგად იცის, რომ გადაწყვეტილების მიმღები არც ვაშაძია და არც ხაბეიშვილი. გადაწყვეტილებები კეზერაშვილმა და მერაბიშვილმა უნდა მიიღოს, შესაბამისად ახალი ერთობის წევრებმა მათ დაკრულზე უნდა იცეკონ. ვაშაძის პარტიის წარმომადგენლები აცხადებენ, რომ კალთებს არავის დავახებთო, რადგან ჯერ კიდევ აქვთ იმედი მათი ლიდერი პრემიერობის კანდიდატობას ხელს გამოკრავს და გარე კონკურენტი არ ეყოლებათ. ამ ფსევდოგაერთიანების ამბავი ტრადიციულად თამარ ჩერგოლეიშვილს უნდა შევაჯამებინოთ. Zazunas dreși vart, ohondise dreși rom, vegar hteba halhere, umeli zazunas dreia. Agara interesat. Șerteba sucuia cu certi ședegi, man, snobili, troika, dașala, elene, hoștariam, nați mozrobe, oficialuri, uari, gaugzana, vașa de NMS, tanhedav, stav, sta drua ara, concretul amocane, ptandaka, șire, bulitane, șire, luba, da, sulda, od kwaman. Din ahali amocane, vieps, leca hoștaria, gigi, ugula, vasa de guca, gaba, sultan, ertat, oligar, kezera, sultan, pilispira, audiencia, ze gaim, zaura, ugula, gaba, șulis, periodul, gakroba, gamocena, politicul, velze, tanați mozrobe, spada, spagana, opișema, gmelo, Bașira imam ari dascuna biscate te bise sa tle globas arguazle, sa ma dirot hoștarie și am poși zustat vici tromis, concretul davale vici zust instrucție vici da gui brundeba, truas lideri sa gamur ce uli un arabi martu gunșit da apases, ma mu cam din arăze nu tra jurnalist epsrom, ari arab sam calbatonis nici erebas. Inde nimi martule vidan ireb stavale bepsrom, erti adamian și sa tle globeps arimateba, am davale bebis gaz reba, gada mușeaba de șesulebao. Sanam hoștarie davale de bada ceamu alibdeba visnav შია ბრიუსელში დამტკმელი დესანტი გადასვეს ბარამიძისა და ჩალაძის სახით. ახლა წარმოდგენაც არ მინდა რას მოუყვება ჩალაძე ევროპარლამენტარებს, მაგალითად როგორ ასხივებდნენ შავი ჯიპით მიხეილ სააკაშვილს გორში, ან როგორ წაართვა მკვლელმა სისტემამ სასწორი ექს-პრეზიდენტს და ვეღარ იწონება. წამების ამ და სხვა მრავალი ფორმის შესახებ არ ვიცით რა რეაქცია ექნება დახურულ შეხვედრაზე გზავნილის ადრესატებს, თუმცა შემდეგ ისინი საჯაროდ გამოვლენ და იტყვიან როგორ აწამებენ სააკაშვილს და რატომ უნდა გადაიყვანონ საზღვარგარეთ. Ის ლობისტური ჯგუფი კი გრძელ სიაში ჩაწერს თუ რომელ დეპუტატს რა დაუკვეთეს და როგორ შესრულდა, ან რომელმა მედიამ რა გააშუქა. Სწორედ ესაა სააკაშვილისთვის ნაყიდი სოლიდარობის ანი და ბანი.